გარემოთ 2018 წელი არა? და გასული წლის მთავარი გამოწვევები ჩვენი სტუმარია თბილისის მერი კახა კალაძე. მოგესალმებით ბატონო კახი მომზადით. მოგესალმებით. კიდევ ერთი მეკვლე გვყავს მოკლედ დღევანდელზე და საჩუქრიდო. ჩემი კარგია. ნილაში და კიდია. ერთი სული მაქვს, ოდის მორჩება გადასახადო. ეს ფრაგმენტები რაღაცნაირად გახდეს ჩემი. მეკი არა ყოფილი შენი. მეკი ერთი სული მაქვს, ოდის დავიწყებ. რომ მომზანდით ჩვენთან. მადლობა თქვენ. დილით გაგუზება. თქვენთვის ალბათ არ არის. ახალი ხო. მოგეთ დავიწყოთ სატრანსპორტო პოლიტიკით. ამ დღეებში განსაკუთრებით აქტუალურია, ხო? პირდაპირ საკითხი, იმიტომ რომ აი 30 დეკემბერია, ყველა საჩუქრებზე დადგეს, ისე და ჩვენს ქალაქში პრობლემაა ხოლმე გადაადგილება, მაგრამ განსაკუთრებით ახალი ძიფებს, წინასაახლო დღეებში განსაკუთრებით. ამიტომ მე პირად მოპედით დავდივარ და ხო, მაგრამ სამთაში ცოტა დისკომფორტია მოპედიცია, რომ ამაზე ჩელთან. რა სიახლეებს უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით? ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკას რაც შეეხება, უნდა უკავშირებთ ახალი წლის წინამოსამზადებელ დღეებს. ეს არის ერთ-ერთი უნიშნელოვანი მიმართულება, რომლის მოწესრიგება დავიწყეთ და ჩვენ ვიქნებით ის ქალაქის მთავრობა, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკას და ზოგადად საზოგადოებრივ ტრანსპორტს მოწესრიგებს ქალაქში. ამ მიმართულებით გვაქვს ბევრი პრობლემები, არსებული მთელი ავტობუსების პარკიც მაქვედულობაში ძველი გაუბედურებული ავტობუსები, რომელსაც ყველანაირი რესურსი ამოწურა. ასევე მეტროს მდგომარეობით გვაქვს არასახარბიელო მდგომარეობა და ჩვენ 2019 წლის ბოლოსთვის გვეყოლება ახალი ევროპული ტიპის ევრო 6 ტიპის ავტობუსები, იქნება შერეული, იქნება დიზელზე მომუშავე და ასევე ელექტროავტობუსებიც და მეტროს ახალი შემადგენლობები, რომ მოცდის დრო განსაკუთრებით პიკის საათებში, როდესაც ძალიან ბევრი ადამიანი გადაადგილდება და იყენებს მეტროს როგორც სატრანსპორტო საშუალებას, ძალიან დიდია მოცდის დრო და გვინდა რომ ეს შევამსუბუქოთ, ახალი შემადგენლობები დავამატოთ, რომ უფრო კომფორტული და უფრო სწრაფი იყოს გადაადგილება ქალაქში. ასევე ვაკეთებთ სპეციალურ ზოლებს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელების დროს ავტობუსებისთვის, რომ როდესაც არის საცობები, გაჭედილია ქალაქი, საზოგადოებრივი ტრანსპორტი იქნება ყველაზე სწრაფი, ყველაზე კომფორტული. ტაქსების რეფორმასაც მინდა შევეხოთ, იმიტომ რომ დიდი ასეთ სხვადასხვაობა გამოიწვია სოციალურ ქსელში და განხელვისაგანია. მოდი ამაზეც რომ უთხრათ მაყურებელს. ყველა რეფორმა, რომელიც ხორციელდება, ნორმალურია, იწვევს ასეთ სხვადასხვაობას, ხდება ხოლმე განხილვა და ესეც ერთ-ერთი უნიშნელოვანი სიმართულეა, რომელსაც ჭირდება მოწესრიგება, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანები, ვინც ამ სერვისით სარგებლობს, დიდი უმრავლესობა არის უკმაყოფილო არსებული მდგომარეობით, მიმხედველობაში მაქვს ავტომობილების გამართულება, ავტომობილებში შიგნით არსებული მდგომარეობა, ასე ახლა აღარ გავაგრძელებ. ჩამოთვალო ეს ყველაფერი და გვინდა რომ ეს ყველაფერი მოვაწესრიგოთ, როგორც განვითარებულ ნორმალურ ქვეყნებშია დავარეგულიროთ და სასიამოვნო იყოს იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ სერვისით სარგებლობს და ასევე იმ ადამიანებისთვის იყოს მნიშვნელოვანი, ვინც ამ სერვისს ახორციელებს, თვითონ ტაქსის მძღოლებისთვის. ორფაზიანი არის ეს რეფორმა, პირველი წარმატებით განხორციელდა, მეორე უკვე პირველი ანვრიდან სავალდებულო შემოდის, ტექნოთვალირება აუცილებლად უნდა გაიარონ, ლიცენზიას ვერ აიღებს ორკარიანი ავტომობილების მფლობელი მძღოლები, აუცილებლად უნდა იყოს თეთრი ფერის და ამის ხარჯებს სარეკლამო კომპანია თვითონ თავისთავზე აიღებს. ჩვენ გამოცხადებული გვაქვს უკვე ტენდერი და იანვრის ბოლოს გვეცდინება ვინ იქნება გამარჯვებული. გარდა ამისა, ტაქსის მძღოლებს ექნებათ დამატებითი ბენეფიტები, შეიძლება რეკლამის განთავსება საკუთარ ავტომობილზე და იქიდან შემოსული თანხები ეს იქნება მათი საკუთრება. ტაქსის მანათობელს ტაქსი თბილისი, რომელიც იქნება დედაქალაქის მერიის მხრიდან მიწოდებული იქნება საჩუქარი მათთვის, ასევე ქალაქში გამოყავით კონკრეტული საპარკინგი ადგილები ტაქსის მძღოლებისთვის. მხოლოდ მათ ექნებათ შესაძლებლობა ამ კონკრეტულ ლოკაციებზე ყოველგვარი გადახდის დანაზღაურების გარეშე გააჩერონ თავიანთი საკუთარი ავტომობილი. ანუ ყველაფერს ვაკეთებთ ისე, როგორც არის ნორმალურ განვითარებულ ქალაქებში. ქალაქებში არის ქაოსი დღეს ამ მიმართულებით და ამას აუცილებლად მოვაწესრიგებთ და დავარეგულებთ. და ინფრასტრუქტურული პროექტები თავად ახსენეთ, აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ ერთი წლის განმავლობაში თბილისში 12 მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი განხორციელდა და უფრო დეტალებში რომ ვისაუბროთ ამ თემაზე. კი, ზოგადად მნიშვნელოვანია ეს მიმართულება, იმიტომ რომ ძიმ მდგომარეობა გვაქვს, სერიოზული გამოწვევა ის ძინაშობდივართ, მიუხედავად იმისა რომ ბევრი კარგი რაღაც გავაკეთეთ ამ წლის განმავლობაში, სამწუხაროდ ბევრი უბანი რჩება, ბევრი ქუჩა რჩება, რომელიც არის მოსაწესრიგებელი. ჩვენ აუცილებლად გავაგზავნებთ მუშაობას ამ მიმართულებით.
ამბებით ბიუჯეტი რეკორდული იქნება, მომდენო წლის მილიარდს გადააჭარბებს. დედაქალაქის ისტორიაში ამ ხელა ბიუჯეტი არ ქონია და რა თქმა უნდა გათვალისწინებულია ინფრასტრუქტურული ხარჯები სოციალურ მიმართულებასთან ერთად. სოციალური დახმარებების მიმართულება 20 მილიონით იზრდება და 100 მილიონით იზრდება დაახლოებით ინფრასტრუქტურული პროექტები. წელს ბევრი კარგი პროექტი გამოხორციელებთ, მაგალითად აი რომელს გამოყოფთ, რომელიც ყველაზე ცინცაძე კარტოზია საკმაოდ საინტერესო კვანძი გამოვიდა, რომელიც პრობლემური ადგილი იყო. ავლაბარში ბარათაშვილის აღმართი, ასევე ძალიან ლამაზი გამოვიდა და დაუბრუნეთ ამ აღმართს თავისი ძველი ისტორია. იერსახე, რომელიც მართლაც შტამბეჭდავია და ძალიან ლამაზად გამოიყურება. არ ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალო, კოსტავა შარტავა, რომელიც ასევე ერთ-ერთი განხილვის საგანი იყო სოციალურ ქსელში და ძალიან დიდი პოზიტივი მოხვა. გუდიაშვილი მიმდინარეობს, ორბელიანი მიმდინარეობს და ვფიქრობ ერთი თვე დაახლოებით მთლიანად იქნება დასრულებული. ორბელიანი, კი, გუდიაშვილი მომავალი წლის შემოდგომაზე ფიქრობ დამთავრდება, იმიტომ საკმაოდ მასშტაბური სამუშაოები მიმდინარეობს. თუმცა ამ შემართებით და ამ ენთუზიაზმით უნდა გავაგრძელოთ და ბევრი ასეთი ქუჩა, ასეთი უბანი ჭირდება დღეს დედაქალაქს, აი რომ დაუბრუნოთ ის სილამაზე, ის ხიბლი, რომელიც თბილისს ყოველთვის ჰქონდა. და რაც თავარია, როდესაც სხვა ცალკეული უბნების რეაბილიტაციაზე არის საუბარი, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, რომ პირვანდელი იერსახე იყოს შენარჩუნებული და ბუნებრივი ამასთან ერთად. ხადია, ეს არის ის, რაც არის ჩვენი ქალაქის განსაკუთრებულობა. ის ისტორიული შენობა ნაგებობები, რომელიც არის ჩვენი სიმდიდრე. ამას ჭირდება გაფრთხილება, ამას ჭირდება მოვლაპატრონობა, სამწუხაროდ დიდი პრიორიტეტი ეს არის, ხო? აგენის. რა თქმა უნდა, ძიმე მდგომარეობაშია, მაგრამ ზუსტად იმიტომ გვაქვს დაგეგმილი რეაბილიტაცია ამ კონკრეტული უბნების, ქუჩების, შენობა ნაგებობების, რომ ამ ყველაფერს გაუფრთხილდეთ და მოძალიათ. მოძალს უფრო მეტი იგებება. კი. აი თქვენი მეტების პირველი დღეები დაიწყო დაკავშირებულია უფრო სწორედ გადასასვლელების აღდგენით. მიწისქვეშა გადასასვლელების მოწესრიგებით და სტრიტ არტები, რომელიც ჩემი აზრით ძალიან გაალამაზა ჩვენი ქალაქი, ქალაქის იერსახე ფესტივალის კი ჩატარდა სტრიტ არტის. მაინტერესებს აი ამ მიმართულებით ბევრი მაინც დარჩა ალბათ მოწესრიგებელი თუ გეგმავთ წელს. კი, ჩვენ ვაგზელებთ მუშაობას, საკმაოდ საინტერესო თემა არის. ჩვენ გვახსოვს ყველას რამ მომარება იყო ამ მიწისქვეშა გადასასვლელებში ადამიანები არ სარგებლობდნენ იქ არსებული ანტისანიტარული მდგომარეობის გამო. ძალიან ძიმე იყო გასარგებლო მიწისქვეშა გადასასვლელი და ყველა ცდილობდა გზაჯვარედინზე გადასულიყო და ძალიან ხშირი იყო ავტოსაგზაო შემთხვევები, რაც ძალიან ცუდია. შესაბამისად დავიწყეთ ამის მოწესრიგება ძალიან მარტივი გზით. ჩვენ ყავს ძალიან ბევრი ახალგაზრდა, რომელიც არის უნიჩიერესი ადამიანები და მათი დახმარებით, მათი ხელშეწყობით დაიწყო ამ მიწისქვეშა გადასასვლელების მოხატვა. გარდა ამისა, ჩავრთეთ ასევე უცხოელებიც დაგეხმარნენ. ბარათაშვილზე გაკეთეთ და გმირთა მოედნის ქვემოთ გავაკეთეთ. ასევე დაიწყეთ ქალაქში კედლების მოხატვა და არა მხოლოდ მიწისქვეშა გადასასვლელები თავად, დაკავებული არქიტექტურის სამსახურს თხოვეთ და კონკრეტულ ლოკაციებზე გამოვაყოფინეთ ადგილები და აი, უნდა მე ახალი წლების მერე წავიდეთ ერთად საერთოდ ულამაზესია და ამას რა თქმა უნდა ამ ტენდენციას აუცილებლად გავაგრძელებთ. ახალგაზრდები ეძებენ, ანუ დადიან და იპოვნენ კონკრეტული სტრიტ არტი და გადაიღონ იქ ფოტო და მაგარია. კი, გამწვანებას უნდა შევხოთ ახალგაზრდებს, ნორმალური თავარი პრობლემაა. ხო, ერთ-ერთი ყველაზე. ახლა შეიძლება მე მივიღე მონაწილეობა თბილისის მერიასთან ერთად დავრგეთ ხეები, საკაცოს კამპანია და იგეგმება. 2009. კი, ჩვენ აუცილებლად გავაგრძელებთ ამ ტენდენციას, რაც დავი წეთ. აი ფოტოკოლაჟს ხედავ ხა თქვენთან, რაც გადის და ზუსტად ეს არის ერთ-ერთი იმ რეაბილიტირებული პროექტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ. იქ იყო გზაგამყოფები, რომელიც იყო სუბეტონის და ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება ქალაქში, სადაც კი შესაძლებელია ასეთი მონაკვეთები იყოს გამწონებული, ყველგან ვივდივართ ანალოგიური გზით ვამწონებთ, რა შეიძლება მეტი მწვანე სივრცე ჭირდება დღეს ჩვენს ქალაქს. მხოლოდ ეს არ იქნება საკმარისი, რა თქმა უნდა, სკვერები, პარკები, არსებულების რეაბილიტაცია, ახალი საქალაქო პარკების მშენებლობა. მომავალ წელს უკვე გეგმავთ წარმოადგენო, კი, ორთაჭალის დიღმისჭალების პარკი, რომელიც უკვე გამზადებული გვაქვს პროექტი და ძალიან მაგარი პროექტი გამოდის და მომავალ წელს ამას წარმოადგენთ და დაიწყებთ ამ პროექტის განხორციელება.
გახორციელებას. Გვაქვს ვაკის პარკის სრული რეაბილიტაცია დაგეგმილი, ასევე ვერის ბაღის ზიურის ტერიტორიაზეც იყო. ზიურზეც რამოდენიმე დღეში მეფიქროთ მომდენო წლის დასაწყისში უკვე სამუშაოები დაიწყება უშუალოდ. კი, სარეაბილიტაციო სამუშაოები დაიწყება, ეს ჩვენ დავაანონსეთ უკვე ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან ერთად და მომავალ წელს აი გულშევადგეუნებით საკმაოდ ისეთი მასშტაბური პროექტები განხორციელდება ქალაქში. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ დღეს ყველაზე მეტად რაც გვჭირდება, ეს არის სუფთა ეკოლოგია, ეს არის სუფთა ჰაერი და რაც შეიძლება ბევრი მწვანე სივრცე. 11 ახალი ბაღი შეიძლება. ჩვენთვის ბავშვებისთვის და ხო, ბავშვებისთვის 11 ახალი ბაღი შეიძლება. ეს გაგრძელდება ახალი ბაღების მშენებლობა, 60000-ზე მეტი ახსაზრდელი ყავს ბაღებში. თუმცა ბევრი დაგვრჩა ბაღებს გარეთ, იმიტომ რომ ბაღების რაოდენობა არ არის და დღესაც გადატვირთულია ჯგუფში არის 30 და 30-ზე მეტი ბავშვი, რაც არ შეიძლება ევროპული სტანდარტით და ჩვენ მიმხვდით ამ სტანდარტებს და წელს 11 ახალი ბაღი ავაშენეთ, მომავალ წელს კიდე 10 ახალი ბაღის მშენებლობა იგეგმება, იმისთვის რომ ჩვენს პატარებს, ჩვენ შვილებს შეუქმნათ კომფორტული პირობები და ყველანაირად დაცული იქნება ის საერთაშორისო სტანდარტი, რაზეც გვაქვს ვალდებულება და პასუხისგებლობა. ბატონო კახა, იცით რა მაინტერესებს? ქალაქის მერია რამდენად და როგორ აკონტროლებს მშენებლობებს? ახალ-ახალი სახლები რომ არის წამოჭიმული თბილისის სხვადასხვა უბანში. ამის მშენებლობებს სოკოებივით ჩნდებიან. კი, მე გეტყვით, ესე იგი დაახლოებით 6 მილიონ კვადრატულ მეტრზე არის გაცემული ნებართვა, სანამ ჩვენ მოვიდოდით, მთავრობაში გაცემული ნებართვები იყო, რომლებიც ჯერ არ დაწყებულა მშენებლობა და მათი განხორციელება. მე დარწმუნებული ვარ, ძალიან დიდი ნაწილი ამ გაცემული ნებართვების იქნება ქალაქისთვის შეუსაბამო და იქნება გაცემული ისეთ ადგილებზე, რომელიც ქალაქისთვის და ქალაქგეგმარებისთვის და ქალაქის განვითარებისთვის პრობლემურია. უამრავი ასეთი შენობა ნაგებობა გვაქვს დღეს ქალაქში და ეს არის უსერიოზულესი პრობლემა. მე გუშინაც მკითხეს ამასთან დაკავშირებით და ვთქვი, რომ აი რომ კონდეს შესაძლებლობა, ბევრს დავანგრევდი, ბევრს რა თქმა უნდა მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება კონდეს სამშენებლო ნებართვა, არ ავაშენებინებდი, თუმცა სამწუხარო რეალობის წინაშე გდება. შეგვიძლია რომ ცალკე გადაცემა მივუწყოთ, მაგრამ პირობას ვიღებთ თქვენ გარო 2015-ში ამ მომენტში. რაც ჩვენ მოведით და მოგცა ჩვენი ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა ოფიციალურად უფლებამოსილება, ამ ერთი წლის განმავლობაში არც ერთი სამშენებლო ნებართვა ჩვენ არ გაგვიცია, რომელიც პრობლემური იყო ქალაქისთვის, ქალაქგეგმარებისთვის და ქალაქის განვითარებისთვის. ყველა ნებართვა იყო სწორად გაცემული. ერთი გამოგვეპარა ახალი მოსულები ყავით დიდუბეში იყო, თუ არ ვცდები და ჩვენ თვითონვე გამოვითხოვეთ ეს ნებართვა ბოდიში მოუხადეთ მოსახლეობას. და აუცილებლად შევეხოთ ჯანდაცვის და სოციალური მიმართულებით პროგრამებს 2019 წელს, რას უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით? სამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ ჯერ კიდევ ყავს ბევრი ოჯახი და ადამიანები, ვისაც უჭირს ჩვენს ქალაქში, ქვეყანაში ზოგადად და ამ ოჯახებს და ამ ადამიანებს ჯერ კიდევ ჭირდებათ ხელშეწყობა და თანადგომაში. საბამისად ჩვენ 20 მილიონით გავზარდეთ ამ მიმართულებით ბიუჯეტი, რომ დავეხმაროთ და ხელი შეუწყოთ. ასევე მისასალმებელია ცენტრალური ხელისუფლების მიერ განხორციელებული რეფორმა და ახალი რეგულაციები სოციალურად დაუცველი ადამიანების და ოჯახების მიმართ, ის რომ თუ ისინი დასაქმდებიან, სოციალურად დაუცველი სტატუსი არ ეხსნება, იმიტომ რომ იყო შემთხვევები ამ ადამიანებს ჰქონდათ შიში რომ შეგეთავაზებინა სამსახური, უარს ამბობდნენ დასაქმებაზე, იმიტომ რომ ხვალ მივიდოდა, რა თქმა უნდა, შეამოწმებდნენ და სტატუსი შეიძლება მოხსნოდა და იმას უგებდა რომ აიღო ის სოციალურად დაუცველიდან დაუცველი სტატუსის თანხა რაც არის, პლუს კიდე დამატებითი ბენეფიტები და ანუ შეიძლება ითქვას რომ უმუშევრობის წახალისება ხდებოდა. საბამისად ის გადაწყვეტილება რაც პრემიერ-მინისტრმა გააჟღერა, ვფიქრობ მნიშვნელოვანია იმისთვის რომ ეს ადამიანები ამოვიყვანოთ იმ არსებული რეალობიდან და მდგომარეობიდან, მიუცეთ შესაძლებლობა განვითარების და მე რა თქმა უნდა მე არის შესაძლებელი რომ მოუხსნა სოციალურად დაუცველი სტატუსი და საახალწლო თბილისზე ხო არ ვილაპარაკ. საახალწლო თბილისზე. ისე არ მომერიდება ამის თმა რომ მე ასე ლამაზად მორთული ჩვენი ქალაქი არ მახსოვს. ნამდვილად. პირველად არის ყველაფერი მომწონს და მე ესე ზღამის ეკონომიკის ნაწილია. კი, მაგითო. საახალწლო დღეები, როგორი საახალწლო დღეები გველის? ჯადოსნური საახალწლო დღეები, ჯადოსნურ საახალწლო სოფელში. შეგვიძლია უკვე 28-დან გაიხსნა ტროლის ბაბუა და სანტა კლაუსი შეხვდნენ ერთმანეთს. და მართლა ძალიან ბედნიერი იყო, იმიტომ რომ ისე ჯადოსნურად იყო ეს ყველაფერი წარმოდგენილი, რომ მე მგონი ყველა ბავშვი გაახარა ამ პროგრამამ. საღამო იყო და აი ასეთი საღამოები იქნება
თოთხმეტ იანვრამდე იქნება თეატრალური წარმოდგენები დღის განმავლობაში, იქნება კონცერტები საღამოობით და ასევე დღისითაც. Да, ай мართლაც საოცარი სიტუაცია არის, როდესაც ამ სოფელში, ახალ სოფელში შედიხარ, უამრავი ადამიანი, გახარებული ადამიანი, ბევრი ტურისტი სხვათაშორის, რაც გასაკვირი იყო საახალწლო დღეებში და სასიამოვნოა, რომ უკვე თბილისში ახალი წლის დღეებში ძალიან ბევრი ადამიანი მოდის, ძალიან ლამაზი ნაძვის ხეგვა აქვს და ზოგადად გარემო რაც შეიქმნა ქალაქში ეს საახალწლო განწყობა თავისი ილუმინაციებით, განათებებით მინდა რომ აი ეს განწყობა, ეს სიხარული, ეს ემოცია მთელი 2019 წელი მიზიდეს ჩვენი ქვეყნის. რა თქმა უნდა, ჩვენ გვჭირდება, რაც შეიძლება მეტი სიხარული, ურთიერთ პატივისცემა, ურთიერთ გაგება, ერთმანეთის დახმარება, მიუხედავად პოლიტიკური შეხედულებების, ახაც ახლა პოლიტიკა უნდა შემოვიტანო. აი, არავითარ შემთხვევაში პოლიტიკამ არ უნდა დაგჭრდილოს და არ უნდა დაუყოთ საზოგადოება ჩემიანი, იმისიანი, ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ გავერთიანდეთ, იმიტომ რომ ჩვენ სერიოზული გამოწვევების წინაშე ვდგავართ, როგორც ქვეყანა. გამოწვევა რა არის თქვენი 2019 წელს? ჩემი როგორც დედაქალაქის მერის ერთ მიმართულებაზე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ საკმაოდ ბევრია პრობლემები. შემთხვევით არ იყო, როდესაც ჩემს წინასაარჩევნო კამპანიაში შერჩეული ქონდა 7 პოლიტიკა და ეს 7 მიმართულება აერთიანებს ყველა იმ პრობლემას, რომელიც გვაწუხებს. მე თქვენ თითოეულ ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის, ქალაქში მაცხოვრებელს შესაბამისად მხოლოდ ერთ მიმართულებაზე ვერ გავამახვილოთ ყურადღებას, ყველა ის პრობლემა რომელიც აქტუალურია, ჩვენ მაქსიმალურად შევეცდებით, რომ ამ პრობლემებს ღირსეული პასუხი გავცეთ. სიღარიბე რეალურად გამწვანება ქალაქში, ეს არის პრობლემა. კი, მაგრამ ეს ვისაუბრეთ პრინციპში. დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ყველაფერი რაღაცნაირად მოგვარდება. აუცილებლად, მე იმხერა მხარდაჭერას ვგრძნობ საზოგადოების და მოსახლეობის მხრიდან, ეს კიდევ დამატებით სტიმულს გვაძლევს, ენთუზიაზმს, რომ ღირსეულად ემსახუროთ ქალაქს და ქალაქის მოსახლეობას. პოლიტიკის მიღმა, მე მგონი, უნდა დავიგოთ. ხო, და ის მართალი ხარ, იმიტომ რომ თბილისი მზად არის ახალი წლისთვის და თქვენი ოჯახი როგორ ემზადება, მე მაინტერესებს. თეულის ბაბუა საჩუქ წერილი ალბათ უკვე დაწერილია. საჩუქრების ზრუნავს ბავშვები განსაკუთრებით ელოდებიან. 4 შვილის მამაა წინასაახალწლოდ განსაკუთრებით რთულია. თუმცა ძალიან მაგარი შეგრძნება, აი ხო ყველაზე მაგარი შეგრძნება არის რომ ყავს 4 შვილი, თან 4 ბიჭი. ძალიან მაგარია. ტრადიცია გაქვს საახალწლო? საახალწლო აი რაც ქალაქის მერი გავხდი, მე ახალწელს მანამდე ოჯახში ხვდებოდი, ეს ვიცით ყველა ქართულ საქართველოს ქართული ოჯახის ტრადიცია. თუმცა რაც დედაქალაქის მერი გავხდი, ხდები მოსახლეობასთან ერთად მთავარ ნაძვის ხესთან და წელსაც ანალოგიურად იქ დაგხვდებით. ფაქაც მინდა გავფათიჟო დედაქალაქის მოსახლეობა, ვისაც სურვილი ექნება ჩვენთან ერთად გავაცილოთ ძველი 2018 წელი და შევხვდეთ 2019 წელს, რომელიც უნდა იყოს საუკეთესო წელი თითეული ჩვენი ქვეყნის. პირველი რესპუბლიკის მოედანზე 23 საათზე 31-ში გრანდიოზულ გალა კონცერტზე გელოდებით. აი ეს ლამაზი ბიჭი სიგნალი. დიახ, ერთ-ერთი წამყვანი. მაშინ თქვა რახან ახალი წელი კარს მოგვადგა და სანამ დაუკაკუნებია. ერთისე მე საჩუქ არის. ჩვენ საერთოდ აქტოვებთ საჩუქროთ. ბადაგოლის მაესტროს ხრიალაბინო. მადლობა, უმსხვილესი. სადღესაც სწავლოს უფრო წარმოუდგენელია ბადაგონის მაესტროს გარეშე, შესაბამისად შეგიძლია თქვენი საახალწლო სულაც დაამშვენოთ. და შეგიძლიათ მიულოცოთ თბილისელებს ჩვენ. კიდევ ერთხელ. ერთ-ერთი მეშვიდე და არა მარტო თბილისელებს, ზოგადად. ეს სრულიად საქართველოს ვისარგებლებ შემთხვევით, კიდევ გვექნება ამის შესაძლებლობა, თუმცა თქვენი ეთერითაც ვისარგებლებ ამ შესაძლებლობით, მინდა მიულოცო ჩემი ქვეყნის მოქალაქეებს, პირველ რიგში, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, ყველას აბსოლუტურად მინდა ჯანმრთელობა უსურვო. 2019 წელი მინდა ყოფილიყოს წარმატებების, არა მხოლოდ ერთი, ძალიან ბევრი წარმატებების წელი, წინსვლის, განვითარების და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი. თითოეულმა მოქალაქემ უნდა იგრძნოს კეთილდღეობა. ჩვენ იცი რა ხშირად ისმის ხოლმე, რომ აი თავრობა გააკეთებს, ხელისუფლება გააკეთებს. არა, ერთად უნდა გავაკეთოთ, ერთად უნდა შევეჭიდოთ, ერთად უნდა შევქმნათ. და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს ამ ხარდაჭერის თანადგომის და იცოდეთ, რომ ყოველთვის ვიქნები თქვენ სამსახურში, ყოველთვის მზად ვარ ჩემს თანაგუნდელებთან ერთად, მემსახურო ღირსეულად თბილისს და თბილისელებს. კიდევ ერთხელ გილოცავთ დამდეგ შობა ახალ წელს და გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს.
რაც თავარია მშვიდობას, სულიერ სიმშვიდეს, რაც ყველაზე მეტად ჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას და ეკონომიკურ ძალიან მაგარ-მაგარ განვითარებას. ჩვენი გადაცემის მხრიდან თუ გვერდში დგომა და გჭირდებათ ნებისმიერი მიმართულებით, ჩვენ მზადვართ ნებისმიერ დროს გისურვებთ წარმატებას. ამ შემთხვევაში ჩვენი წარმატებაც არის, ჩვენი ქალაქის წარმატებაც. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენს ქალაქს ვუსურებ, რომ ყველა ის მიზანი და პროექტი განხორციელდეს, რაზეც ვისაუბრეთ 2019 წელს. დიდი მადლობა, მადლობა თქვენ და გისურვებთ წარმატებას.